Давай! Бей!
Ja, lad jetzt laut! Wiener, Ika! Hier, ganz sicher, rüber, და მე მგონი უპირატესობას ფლობდით, მაგრამ ცოტა უიღბლობაც იყო და ულოცავ მეტოქეს წარმატებას. მე ჩვენი მიზანია რომ შემდეგ ლიგაში შემდეგ წელს ლიგა 4-ში ვითამაშოთ და ალბათ ამ მოცანა შევასრულებდა დღეს. მე მგონი მაყურებელმა მაინც საინტერესო თამაში ნახა. მიუხედავად იმისა რომ ახლა ჩვენ დავმარცხით, მე მგონი მარცხს არ ვიმსახურებდით, მაგრამ ულოცავ მერცხალს, გამარჯვებას. ლანდელ თამაში რაც შეეხება ძალიან დაძაბული იყო. ბიჭებმა კარგად იბრძოლეს, ყველაფერი სული გული ჩადვეს და ამისთვის მივაღწიეთ გამარჯვებას. მადლობა ყველას, მაყურებლებს, ვინც მოვიდა დაგვესწრო და ყველას, ვინც ხელს გვიწყობს ამ გუნდის განვითარებაში და ფეხის ადგმაში. მადლობა ყველას.